Before going to the Georgian ვიდრე საქართველოს საკითხებს, საქართველო გერმანიის, საქართველო ევროკავშირის ურთიერთობებს შევეხებოდეთ, ნება მომეცით დავიწყო უკრაინის საკითხით. Let me start უკრაინაში ომის დასრულების საკითხით. issue. What does that mean? რა მნიშვნელობისაა ის ევროპისთვის, ევროკავშირისთვის და უფრო ფართო ევროპისთვის და გერმანიისთვის. ვინაიდან ჩვენ თვალყურს ვადევნებთ ძალიან მწვავე მოლაპარაკებებს, როგორც კანცლერმა მერცმა უწოდა, რომელიც ჟენევაში გაიმართა. Chancellor Merz said that severe negotiations, he used that, were taking place in Geneva as well now. Well, first of all, thank you for having me on. უპირველეს ყოვლისა, მადლობა ჩემი მოწვევისთვის. რაც შეეხება უკრაინას, მას აქვს ფუნდამენტური მნიშვნელობა ჩვენი უსაფრთხოებისთვის. ეს ეხება იმ პრინციპის შენარჩუნებას, რომ საზღვრები არ უნდა იცვლებოდეს ძალადობით, სამხედრო გზით. რუსეთი დაესხა თავს უკრაინას და არა პირიქით, როგორც არაერთ ყალბ ნარატივში არ წარმოჩენილი. რუსეთი დაესხა თავს უკრაინას. ევროკავშირში და საკუთრივ გერმანიასაც უკრაინისთვის გსურს სამშვიდობო მოგვარება, რომელიც იქნება სამართლიანი, რომელიც დაიცავს მის ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს, მის უსაფრთხოებას სამომავლოდ. ვინაიდან თუ კი რუსეთს დაუსჯელად გაუვა უკრაინაზე თავდასხმა და მისი ტერიტორიული მთლიანობის სუვერენიტეტის დარღვევა, შედეგად შეიქმნება იმის ალბათობა, რომ რუსეთი იმავეს გაკეთებას შეეცდება სხვა ქვეყნის მიმართაც. შეიძლება ევროკავშირის რომელიმე ქვეყნის ან სხვა ქვეყნის მიმართ. აგრესორი არ უნდა დაჯილდოვდეს. ამიტომაც არის ჩართული გერმანია მოლაპარაკებებში, რომელიც ახლა მიმდინარეობს მოგვარების გზების მოსაძებნად, რომელიც იქნება სამართლიანი და ხანგრძლივი, განსაკუთრებით უკრაინისთვის და არა იმდენად აგრესორისთვის. Especially for Ukraine. Not so much for the aggressor. გვადლობთ. It will be a year at the end of this week. მიმდინარე კვირის ბოლოს 28 ნოემბერს ერთი წელი შესრულდება ბატონი კობახიძის მიერ იმ გადაწყვეტილების გამოცხადებიდან, რომელიც გულისხმობს მთავრობის დღის წესრიგში ევროკავშირთან გაწევრიანებაზე მოლაპარაკებების საკითხის არ ჩასმას 2028 წლის ბოლომდე. It will need long answer if I ask. ვრცელი პასუხი იქნება საჭირო თუ კი გკითხავთ თქვენი თვალთახედვით რანაირი წელი იყო ეს საქართველოსთვის მეთქი. თუმცა ვფიქრობ, წლის უმნიშვნელოვანესი მოვლენა იყო ნოემბრის დასაწყისში გაფართოების შესახებ მორიგი ანგარიშის გამოქვეყნება და საქართველოში არსებულ გარემოებათა გამო არ მხოლოდ პოლიტიკოსებმა, არამედ საზოგადოებამაც ვერ დაუთმო სათანადო ყურადღება და დრო გასაანალიზებლად, რომ გაეცნობიერებინა რა ანგარიში იყო ეს და როგორ შეცვალა მან საქართველოს რეალობა. Yes, I think that's a very important point. დიახ, ვფიქრობ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და მასზე კომენტარს ერთ წუთში გავაკეთე. თავდაპირველად უნდა გავაკეთო დიდი, სუყე უარმოყოფელი განცხადება. სინამდვილეში მე მთხოვეს ასეთი განცხადების გაკეთება და სიამოვნებით გავაკეთებ ამას ციტირებისთვის. საჯაროდ და ეს არის შემდეგი. მე ვარ გერმანელი დიპლომატი. მე აქ წარმოადგენ გერმანიის ინტერესს და გერმანიას როგორც ევროკავშირის ნაწილს. ასე რომ ნაწილობრივ წარმოადგენ ევროკავშირის ინტერესსაც. მე არასდროს ჩავრეულ ვარ და არასდროს ჩავერევი საქართველოს საშინაო პოლიტიკაში, საქართველოს შიდა საქმეებში. არასდროს დამიჭერია მხარი და არც არასდროს დაუჭერ მხარს საქართველოს რომელიმე პოლიტიკურ პარტიას. ეს არ გამიკეთებია და არც გავაკეთებ. არასდროს დამირგვევია და არც დავარგვევ დიპლომატიური ურთიერთობების შესახებ ვენის კონვენციას. ვენის კონვენციის მესამე მუხლის მეოთხე წინადადებაში წერია, რომ დიპლომატიური აგენტის ერთ-ერთი საქმეა ყველა კანონიერი გზით შეაგროვოს ინფორმაცია ქვეყანაზე, სადაც ის არის წარგზავნილი და მოახსენოს ამის შესახებ თავის ქვეყანას. მე სწორედ ამას ვაკეთებ. ვერავინ ვერაფერს წარმოაჩენს, რაც დაადასტურებდა, რომ მე რამე უკანონო გავაკეთე. ოდიშ ვიხდი ამ დიდი, სუყე უარმოყოფელი განცხადების გამო, მაგრამ ვიცი, რომ ამ ინტერვიუს შემდეგ ჩემ მიერ ჩამოთვლილ სამივე საკითხში დამდებენ ბრალს, თუმცა არც ერთი ეს ბრალდება არ ყოფილა და არც იქნება სიმართლე. მაშინ ნება მომეცით გკითხოთ. ბრძანეთ რომ გთხოვეს ამ განცხადების გაკეთება. ვინ გთხოვათ?
როგორც ხვდები, თქვენს საგარეო უწყებას არ უთხოვია. No, not არა, by გერმანიის ხელისუფლებას არა. authority. მოდი ასე ვთქვათ, აქაურებმა. და აქ დავასრულოთ. I don't want to, you know, არ მინდა მონაწილეობა ქართულ დისკუსიებში და ემოციების გამოწვევა. I don't want to raise emotions. I'm a diplomat. I'm doing მე my job. დიპლომატი ვარ. ვაკეთებ ჩემს საქმეს და ჩემი საქმის ნაწილი არის გაფართოების ანგარიშის განმარტება, რადგან ის არის ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოსთვის და ძალიან დიდი შედეგების გამომწვევი. Just what a year it's been. თქვენ იკითხეთ, როგორი იყო ეს წელიო და მე ვიტყოდი, რა საშინელი წელიწადი იყო მეთქი. Personally makes me very პირადად sad. მე ეს ძალიან მომწუხრებს. როცა 2022 წელს აქ ჩამოვედი, საქართველოს ჰქონდა ევროპული პერსპექტივა. პირადად მე ძალიან ბევრს მუშაობდი საქართველოს კანდიდატის სტატუსი რომ მიიღო, რაც იყო შემდეგი ნაბიჯი. გერმანიამ ძალიან ბევრი იმუშავა საქართველოს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი რომ მიიღო. The candidate status for the EU. For more than 30 years, we've had a privileged partnership. 30 წელზე მეტი ხნის განმავლობაში ჰქონდა პრივილეგირებული პარტნიორობა საქართველოსთან, რომელიც ეფუძნებოდა დემოკრატიის განვითარებას, საბაზრო ეკონომიკის განვითარებას და საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის სურვილის მხარდაჭერას. კულმინაცია იყო კანდიდატის სტატუსი და სწორედ მისი მიღების შემდეგ ვითარება გაფუჭდა და მოგვიანებით კიდევ უფრო გაუარესდა. Vice President of the European გაფართოების შესახებ ევროკომისიის ანგარიში 4 ნოემბერს გამოქვეყნდა. ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტმა კაია კალასმა განაცხადა, რომ ანგარიშის მიხედვით როგორი ვითარებაც ახლა, საქართველოს ახლანდელი კურსით, საქართველოსთვის არ არსებობს გაწევრიანებისკენ სიცოცხლის უნარიანი გზა. კომისარმა გაფართოების საკითხებში მარტა კოსმა განაცხადა, რომ ეს არის გაფართოების შესახებ ყველაზე ცუდი ანგარიში, როგორიც კი რომელიმე ქვეყანას ჰქონია. The Enlargement Commissioner, Marta Kos, said it is the worst enlargement report ever for any country. So, if you're a Georgian and you're თუ კი შენ ხარ ქართველი და შენი მისწრაფება ევროკავშირში გაწევრიანება, ეს ანგარიში კატასტროფულია შენთვის. მე ბევრჯერ საჯაროდ მithქვავს, ევროკავშირი იმართება წერილობით. მოუწოდებ ადამიანებს, წაიკითხონ ეს ანგარიში. ეს არის ინტერნეტში. ნახეთ, ევროკომისია 4 ნოემბერი. გერმანია ეთანხმება ამ ანგარიშს. ჩვენ ვეთანხმებით მას. საქართველომ გადაუხვია ევროკავშირში გაწევრიანების გზიდან. ეს არ არის ჩვენი პასუხისმგებლობა. ეს საქართველოს პასუხისმგებლობაა. ეს არ არის ჩემი პასუხისმგებლობა. ეს საქართველოს მოქალაქეების პასუხისმგებლობაა. თუმცა ვფიქრობ, ეს უნდა იყოს გამომაფხიზლებელი სიგნალი საქართველოს მოქალაქეებისთვის. თუ რა მოხდა იმ ერთ წელიწადში. what has happened in that year. If I say Germany თუ კი ვამბობ, რომ გერმანია იწონებს ამ ანგარიშს, ეთანხმება მას, ეს ნიშნავს, რომ ჩვენთვის ეს ფაილი დახურულია. that for us this file is closed. Not because არა იმიტომ, რომ არ გვინდა საქართველო. ჩვენ გვინდა საქართველო. ჩვენ შევთავაზეთ და მივანიჭეთ საქართველოს კანდიდატის სტატუსი, ნდობაზე დაფუძნებით. under the present არსებულ პირობებში, არსებული კურსით კი, გერმანია აღარ მუშაობს გაფართოებაზე. არც აღარავინ ევროკავშირში. and most likely the December European დიდი ალბათობით დეკემბრის ევროპულ საბჭოზე, როცა ჩვენი სახელმწიფოებისა და მთავრობების მეთაურები შეიკრიბებიან, ისინი ამას დაადასტურებენ. ფაილი დაიხურება საქართველოს მხარის ქმედებების გამო. But maybe just to remind you, არ მგონია ამ ქმედებების ხელახლა ჩამოთვლა მჭირდებოდეს. თუმცა შეხსენებისთვის, ამ ქვეყანაში განადგურდა არასამთავრობო ორგანიზაციები. დემონსტრანტების უფლებები ირღვევა, გამოხატვის თავისუფლება და შეკრების თავისუფლება ირღვევა. პოლიტიკური პარტიები ნადგურდება. ზოგიერთი ციხეში ჩასვეს. გეგმაშია კანონი იმ პირთა პოლიტიკურ აქტივობაზე, რომლებიც ოდესმე ასოცირდებოდნენ აკრძალულ პოლიტიკურ პარტიასთან და ცალკეული პოლიტიკური პარტიების აკრძალვის შესახებ კანონი. certain political parties is on course in the program. I expect that it will მოვალი რომ ეს მოხდება. დიდი ზეწოლის ქვეშ არის თავისუფალი მედია. great pressure. So if you want to join თუ კი ევროკავშირში გაწევრიანება გინდა, უნდა გადმოიტანო ევროპული კანონები შენს კანონებში. ჩვენი კანონმდებლობის უმნიშვნელოვანესი ნაწილები ეხება ჩვენი სახელმწიფოების მოწყობის წესს. ეხება იმას, რომ ევროკავშირი არის დემოკრატიული სახელმწიფოების კავშირი. გნებავთ საპარლამენტო დემოკრატიებისა.
სადაც ადამიანებს აქვთ სამოქალაქო თავისუფლებები, მოქალაქეებს აქვთ თავისუფლებები. ეს არის საფუძველი და უმნიშვნელოვანესი რამ, თუ კი ევროკავშირში გაწევრიანება გინდა. თუ კი ამის ჩვენება არ შეგიძლია, ვერ გაწევრიანდები. საქართველო წავიდა სხვა მიმართულებით. ეს ნამდვილად არის მწარე და სევდიანი სიმართლე. And Georgia has gone in another direction. It's really a bitter and sad truth. I should add. დავამატებ, ანგარიში ამბობს, რომ კანდიდატის სტატუსი რჩება როგორც თურქეთს აქვს. ის გადაიდო გვერდით. It's put to the side because the EU ვინაიდან ევროკავშირი იმედიანი კავშირია. ჩვენ იდეალისტები ვართ. არასოდეს კარგავთ იმედს, რომ იქნებ რაღაც ძირეულად შეიცვალოს. თურქეთისა და საქართველოს მსგავსი ქვეყანა შემოbrუნდეს ჩვენსკენ და გააკეთოს ის, რაც აუცილებელია გაწევრიანებისთვის. მზად ვართ დავიწყოთ სუფთა ფურცლიდან, მაგრამ ახლა ფაქტები სხვა რამეზე მეტყველებს და არავისზე ხორციელდება ზეწოლა ან შანტაჟი, რომ ევროკავშირში გაწევრიანდეს. არავის აძალებენ ევროკავშირში გაწევრიანებას. ევროკავშირში გასაწევრიანებლად ქვეყნებს იწვევენ. თუ კი არ გსურს, ან ვერ ახერხებ, არც წევრიანდები. ეს ნამდვილად არის, როგორ ვამბობთ ხოლმე, ეს არის ფაქტები. სხვა ყველაფერი არ არის სიმართლე. ჩვენ ძალიან ვეხმარებით ქვეყნებს, რომლებსაც სურთ გაწევრიანება. ჩვენ ამას უწოდებთ მეტისთვის. საქართველო ამ გზაზე იდგა, მაგრამ აღარ დგას. ბრძანეთ, რომ გაფართოებაზე საქართველოს საქმე დახურულია. თუმცა ქვეყანა ინარჩუნებს კანდიდატის სტატუსს და მაგალითად მოიყვანეთ თურქეთი, რომელიც წლებია კანდიდატია. კონკრეტულად რა არის საჭირო? რა მოქმედება ან გადაწყვეტილება შეიძლება გამოდგეს საკმარის ნიშნად, რომ საქართველოს საქმე განახლდეს? ეს ყველაფერი ნათქვამია გაფართოების შესახებ ანგარიში. ვიცი. გთხოვთ საქართველოს მოქალაქეებო, ვისაც გაინტერესებთ, ჩაიხედეთ ანგარიში. ეს თქვენს ქვეყანაზეა, არა ჩემსაზე. გერმანია ევროკავშირის წევრია და აპირებს იქ დარჩენას. ძალიან ბედნიერები ვართ ამით. მე ვახსენე სფეროები. სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების მიმართ რეპრესიული კანონები ევროკავშირის კანონმდებლობასთან შეუსაბამოა. შეგიძლიათ თქვათ, რომ ევროკავშირის კანონმდებლობა უაზრობაა. კეთილი. თქვენ არ ხართ ვალდებული გაწევრიანდეთ. აკეთეთ თქვენი საქმე საქართველო. შეგიძლიათ გქონდეთ უცხოური ძალის აგენტების და გამჭვირვალობის შესახებ კანონები, გრანტების შესახებ კანონი, მაგრამ ამ კანონებით ევროკავშირში ვერ გაწევრიანდებით. იგივე ეხება ოპოზიციონერი პოლიტიკოსების წინააღმდეგ გატარებულ ზომებს. ლიბერალურ დემოკრატიაში მთავრობას არ შეუძლია აირჩიოს ოპოზიცია, არამედ მათ უნდა იურთიერთონ არსებულ ადამიანებთან. ეს არის დემოკრატიის ცენტრალური იდეა. ადამიანებს აქვთ თავისუფლება, გამოხატონ თავიანთი პოლიტიკური ხედვა, თუნდაც ეს მთავრობას არ მოსწონდეს. ვიცი საქართველოს მთავრობა აცხადებს, ჩვენ კანონებს არ შევცვლით. კეთილი, შევინარჩუნოთ კანონები, მაგრამ მაგ კანონებით ვერ შეძლებთ ევროკავშირში გაწევრიანებას. ეს უბრალოდ შეუძლებელია. ეს საკითხები ჩვენთვის უმნიშვნელოვანესია. ყველაფერი ძალიან დეტალურად წერია ევროკომისიის ანგარიში. მოვალი, რომ დეკემბრის შუა რიცხვებში ევროპული საბჭო მოიწონებს ამ ანგარიშს. When I came, I learned that Georgians love two things. როცა აქ ჩამოვედი, შევიტყვე, რომ ქართველებს ყველაზე მეტად უყვართ ორი რამ: თავისუფლება და თავიანთი ევროპული ცივილიზაცია. მე ვარ ქართველი, მაშასა და მე ვარ ევროპელი. ევროპა ჩვენი ცივილიზაციური არჩევანი, ჩვენი ბედისწერაა. სხვა ალტერნატივა არ გაგვაჩნია. თავისუფლება ჩვენს ეროვნულ ჰიმნშია. ჩვენ თავისუფლებისთვის ვიბრძოდით მთელი ისტორიის მანძილზე და ვებრძოდით მათ, ვისაც ამ თავისუფლების წართმევა სურდა. ქართველებს აქვთ თავისუფლება აირჩიონ, სურთ თუ არა ევროკავშირში გაწევრიანება. ევროკავშირს კი აქვს ძალიან მკაფიო პირობები და
გავიმეორებ, ეს პირობები არ არის შანტაჟი, ზეწოლა ან საქართველოს შეცვლის მცდელობა. თუ კი საქართველოს სხვა გზით სურს წასვლა, ეს საქართველოს გადასაწყვეტია, ჩვენი არა. Georgia wants to go another way, that's Georgia's decision, not ours. დიახ, ასეა. სინამდვილეში, როცა დავიწყეთ, უნდა მეთქვა, კეთილი იყოს თქვენი დაბრუნება მეთქი. და ახლა გამოვასწორებ ჩემს შეცდომას. თქვენ შესახებ ამბები, მოვლენები კარგახანია გრძელდება. ქართული ოცნების ხელისუფლების სპიკერები გაკრიტიკებენ. გიწოდებენ ათასგვარ რამეს. ჩამონათვალიც მაქვს ხელთ, მაგრამ არ მსურს ამ ყველაფრის წაკითხვა. მე კი არ მსურს ამის მოსმენა. დარწმუნებული ვარ. შემდეგ თქვენ გამოგიძახეს საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროში. ამის შემდეგ თქვენმა ფედერალურმა საგარეო უწყებამ გაგიწვიათ. თქვენს გაწვევას მოჰყვა უამრავი კომენტარი. ქართული ოცნების წარმომადგენლები იმის იმედსაც გამოხატავდნენ, რომ თქვენ ჩაგანაცვლებდნენ ან რამე სხვა გადაწყვეტილებას მიიღებდნენ. სხვადასხვაგვარი კომენტარი და განცხადება იყო. შემდეგ კი თქვენ დაბრუნდით. თქვენ გაგიწვიეს 19 ოქტომბერს და დაბრუნდით 6 ნოემბერს. 2.5 კვირით დატოვეთ საქართველო. შეგიძლიათ გაგვიზიაროთ, რას შეეხებოდა კონსულტაციები, რისთვისაც გერმანიის საგარეო უწყებამ გაგიწვიათ. შესაძლებელია ამაზე ზოგადად გვითხრათ? დიახ, კონსულტაციებისთვის გაწვევა არის მკაფიოდ განსაზღვრული დიპლომატიური ტერმინი. ის გამოხატავს უთანხმოებას ან პროტესტს, ან წარმგზავნელი სახელმწიფოს, ჩემს შემთხვევაში გერმანიის, რეალურ საჭიროებას ფუნდამენტურად აფიქრდეს ურთიერთობებზე. ჩემი გაწვევისთვის სამივე მიზეზი არსებობდა. ნებისმიერმა, ვინც იცის დიპლომატია, იცის ეს ტერმინი და ზუსტად იცის, რას ნიშნავს. ასე რომ, ვინც თქვა, რომ ის გაიწვია მისმა მთავრობამ, რადგან პრობლემები აქვს და იმედი გვაქვს აღარ დაბრუნდება, ალბათ აღარ დაბრუნდება. ვინაიდან თქვენ გააუარესეთ გერმანია-საქართველოს ურთიერთობა? არ ვიცი რა მიზეზებით ხსნიდნენ, მაგრამ ყველა ეს განცხადება აჩვენებს, რომ მათ ან არ იციან ეს დიპლომატიური ტერმინოლოგია, ან და იციან და იმედს გამოთქვამდნენ, რომელიც არ აუხდათ. ვინაიდან მე გამიწვიეს იმ მიზეზებით, რაც არის: უთანხმოება, პროტესტი და დაფიქრების საჭიროება. აგრეთვე პირადად ჩემ წინააღმდეგ განუწყვეტელი წაქეზებისგან ჩემს დასაცავად. ასევე საქართველოსთვის სიგნალის გასაგზავნად, რომ ეს განუწყვეტელი წაქეზება და მცდარი განცხადებები ჩემ შესახებ არ შეესაბამება სიმართლეს და მიუღებელია ჩვენი მთავრობისთვის. იყო საუბრები საქართველოსა და გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროებს შორის იმის შესახებ, რომ გთხოვთ შეწყვიტოთ თავდასხმები გერმანიის ელჩზე. ჩვენ მეგობრები ვიყავით და რა მოხდა. ბერლინში ყოფნისას მქონდა საშუალება მესაუბრა გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრთან, სახელმწიფო მდივანთან, საგარეო საქმეთა სამინისტროში. საქართველოსთან ჩვენს ურთიერთობაზე მქონდა საუბრები მაღალ დონეზე ბევრ სხვა სამინისტროში და პარლამენტში. გერმანიაში ყოფნისას ჩემს წამოსვლამდე დღენახევრით ადრე გამოქვეყნდა გაფართოების შესახებ ანგარიში. უკვე აგიხსენით კიდეც ის რას ნიშნავს და მე დამაბრუნეს უკან მისიით, რომ მეთქვა, განმემართა საქართველოს მთავრობისთვის, რომ გაფართოების შესახებ შეთანხმება ნიშნავს, რომ არსებულ პირობებში, არსებული კურსით არ არსებობს ევროპული მომავალი საქართველოსთვის, მინიმუმ ევროკავშირის წევრობის თვალსაზრისით. წერტილი. არ არის საჭირო აღფრთოვანებული იყო ევროკავშირით. არ არის საჭირო ყოველდღე იძახო, რა საშინელია ევროკავშირი, როგორ კარგავთ ეკონომიკურ ძლიერებას, როგორ ვდეგრადირდებით და როგორ არ გავგვაჩნია ღირებულებები, რომ ორმაგი სტანდარტები გვაქვს. რა საჭიროა? არსებულ პირობებში და არსებული კურსის გათვალისწინებით, ეს საკითხი არ არის აქტუალური საქართველოსთვის. ამას არ აქვს მნიშვნელობა. შეგვიძლია სხვა რაღაცებზე ვილაპარაკოთ. ჩვენ გადავაწყობთ ჩვენს ურთიერთობას. შეგვიძლია ვილაპარაკოთ ენის სწავლებაზე, აკადემიურ გაცვლაზე. შესაძლებელია სამეცნიერო გაცვლებზეც, კულტურულ პროგრამებზე. შეგვიძლია ვილაპარაკოთ განვითარების საკითხებში თანამშრომლობაზე, ჰუმანიტარულ დახმარებაზე. გვაქვს დიდი თანამშრომლობა სამხედრო სფეროში, სხვა სფეროებში. შეგვიძლია ვილაპარაკოთ იმაზე, როგორი უნდა იყოს ეს თანამშრომლობა მომავალში. თუმცა ერთი რამ ნათელია.
ეს იქნება ძალიან განსხვავებული იმისგან, როგორიც ის იქნებოდა ევროკავშირისკენ მიმავალ გზაზე თქვენი დარჩენის შემთხვევაში. ძალიან განსხვავებული. ჩვენ უკვე ძალიან ბევრი რამ შევამცირეთ. Very different. We already reduced a lot. If Georgia doesn't join the EU, doesn't manage. თუკი საქართველო არ გაწევრიანდება ევროკავშირში, თუკი ის ვერ მოახერხებს გააკეთოს, რაც აუცილებელია ევროკავშირში გაწევრიანებისთვის, მაშინ საქართველო ჩვენთვის იქნება ქვეყანა სამხრეთ კავკასიაში, რომელთანაც გვაქვს ნორმალური ურთიერთობა. ამის ასახსნელად გამოგზავნეს უკან. და იმის სათქმელად, რომ ეს არის ჩემი დიპლომატიური მისია აქ. ვიმედოვნებდი, რომ ჩემზე პერსონალური თავდასხმების შეწყდებოდა, მაგრამ ეს არ განხორციელდა. სინამდვილეში არ მქონდა იმედი. უпростоრად შეიძლება ვიმედოვნებდი, მაგრამ არ მქონდა მოლოდინი, რომ მოხდებოდა, რადგან არსებობს ცრუ ნარატივი, რომ არის გლობალური ომის პარტია და Deep State, რომლებსაც სურთ ხელყონ საქართველოს ლეგიტიმური ინტერესები. Როგორღაც ძირი გამოუთხარონ საქართველოს კულტურასა და იდენტობას. და ვიკაცამ ერთხელ თქვა, რომ მე Deep State-ის მხოლოდ ერთი პატარა ჭანჭიკი ვარ. გლობალური ომის პარტია, Deep State-ი არის უძველესი ნარატივი, რომელიც ზუსტად არასდროს არის განსაზღვრული და წარმოადგენს გარე მტერს, განტევების ვაცს, რომელსაც ყველაფერი ბრალდება. მე ამ ყველაფერში მხოლოდ პატარა ჭანჭიკი ვარ და მიჩნეული ვარ განტევების ვაცად. ეს სამწუხაროა, მაგრამ ეს არის რეალობა, რომელიც უნდა მივიღო. მე გერმანელი დიპლომატი ვარ და ჩვენ ყოველთვის ვიცავთ ადამიანის უფლებებს და დემოკრატიას. ვინაიდან გერმანელებმა ძალიან კარგად ვიცით, ყველა სხვისთვის და ჩვენთვის ძალიან მწარე გამოცდილებით, რას ნიშნავს მათი დაკარგვა. გვაშფოთებს, როცა ვხედავთ, რომ ქვეყანაში უფლებები და დემოკრატია ქრება. Especially in a country where it's slipping away. It's a matter of concern for us. So you listed certain spheres. თქვენ დაასახელეთ მომავალში შესაძლო თანამშრომლობის გარკვეული სფეროები. უკვე გქონდათ კომუნიკაცია, შეხვედრა ქართულ მხარესთან. გულისხმობ ქართული ოცნების მთავრობის წარმომადგენლებს. თქვენი ჩამოსვლის შემდეგ. I mean GD government people since your arrival. Yes, I had a meeting in დიახ, ქონდა შეხვედრა საგარეო საქმეთა სამინისტროში და განვიხილეთ ყველა ეს საკითხი. თავად მინისტრს შეხვდით თუ? მინისტრს არა. მოადგილეს. პირველ მოადგილეს. და მათ იციან, რაც ახლა ბრძანეთ. მათ ყველაფერი იციან. ძალიან ხანგრძლივი საუბარი ქონდა. იცით, რომ გერმანიას ურთიერთობა აქვს ძალიან ბევრ ქვეყანასთან და ყველა ქვეყანა ევროკავშირისკენ გზას არ ადგას. ყველა ქვეყანა დემოკრატიული არ არის. ყველა ქვეყანაში არ არის საბაზრო ეკონომიკა. ეს ნორმალურია. ეს არის ჩვეულებრივი დიპლომატიური საქმიანობა. შეიძლება გკითხოთ, თქვენი გადასაწყვეტია მიპასუხებთ თუ არა. ქართული ოცნების წარმომადგენლებთან პირისპირ შეხვედრების დროს მათი თქვენთან კომუნიკაცია, შინაარსი, გამოხატვის ურთიერთობის ფორმები განსხვავდება მათი საჯარო განცხადებებისგან. Deep State-ის პატარა ჭანჭიკს ან მატყუარას, უმნიშვნელო ტრაგიკულ ადამიანს ჯერჯერობით პირისპირ არავინ მიწოდებს. აკაცუკია კიდევ ახალი. და დიდი მადლობა, რომ საჯაროდ კი ამბობენ, მაგრამ პირადად არ მომართავენ ასე. ნინო, ჩემი აქ ჩამოსვლიდან 2 წლის განმავლობაში საუკეთესო მეგობრები ვიყავით. ვიცნობ ადამიანებს საგარეო საქმეთა სამინისტროში. ვიცნობ ქართული ოცნების მთავარ პირებს. თითქმის ქართველი ვარ. საქართველოში ყველა ერთმანეთს იცნობს. ძალიან კარგად ვიცნობ ძალიან ბევრ მათგანს და ძალიან მეგობრული ურთიერთობა ჰქონდა. საერთო პროგრამა, საერთო მიმართულება, საერთო გზა ჰქონდა, მაგრამ ეს შეიცვალა. Sharing the same program, the same direction, the same route. But it changed. So ასე რომ, როგორც პროფესიონალს, შემიძლია ამის შესახებ პროფესიონალურად ველაპარაკო ქართულ თანამოსაუბრეებს.
ფიქრობ, რაზეც ახლა ლაპარაკობთ, ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების გადაწყობაზე. არის ყველაზე მნიშვნელოვანი მატერიალიზებული შედეგი იმისა, რაც საქართველოში ხდება დემოკრატიის კუთხით და არა მხოლოდ გაფართოების ანგარიშის გამოქვეყნების შემდეგ. როცა ეს გზავნილი გადაეცით ქართულ ოცნებას, ბრძანეთ, რომ საგარეო საქმეთა სამინისტროში ჰქონდათ შეხვედრა. რა რეაქცია ჰქონდათ? დაგეთანხმნენ თუ განაგრძეს ის, რასაც საჯაროდ აცხადებენ, რომ კვლავაც მისდევენ გარკვეულ საკითხებს, კვლავაც მუშაობენ საქართველოს ევროინტეგრაციაზე და რომ წარმატებას მიაღწევენ 2028 წლის შემდეგ და საქართველო გახდება ევროკავშირის წევრი. არ მინდა საჯაროდ ვილაპარაკო, როგორ წარიმართა ის კონკრეტული შეხვედრა. მესმის. ვინაიდან ეს არის ნაწილი პროფესიონალური, არა ემოციური ურთიერთობებისა, როგორიც გვინდა გქონდეს საქართველოსთან და საქართველოსაც სურს ჰქონდეს ჩვენთან. საგარეო საქმეთა სამინისტროში შეხვედრის მიღმა იცით, რომ ამ მთავრობის ლიდერებმა და ბევრმა მინისტრმა განაცხადეს, რომ გაფართოების ანგარიში მცდარია, უსამართლო, მიკერძოებულია და დაწერილია ევრობიუროკრატების მიერ, რომელსაც მტრული დღის წესრიგი აქვთ საქართველოს მიმართ. ევრობიუროკრატებს შორის არსებული deep state-ის მიერ. სხვადასხვა ვერსიებს ვისმენთ, იმის მიხედვით ვინ ლაპარაკობს, თუმცა ზოგადად მათთვის მიუღებელია ანგარიშის შედეგი. მაგრამ ეს ჩვენი ანგარიშია, ჩვენი ანგარიში. ჩვენი შეფასებაა და ეს შეფასება ასეთად რჩება. ის არ დაუწერიათ მიკერძოებულ პირებს, რომლებიც საქართველოს წინააღმდეგ არიან განწყობილები. ევროკავშირი არ არის საქართველოს მოწინააღმდეგე, ის მისი მომხრეა. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ მას არასდროს მივანიჭებდით კანდიდატის სტატუსს. როგორ შეიძლება იმის თქმა, რომ საქართველოს მიმართ მტრულად ვართ განწყობილები, როცა ევროკავშირში მიგიწვიეთ? ასე რომ ეს შეფასება ძალაშია. ცხადია, ჩვენ შეგვიძლია ყველაფერზე ვილაპარაკოთ, გქონდეს დიალოგი. თუმცა აგრეთვე საჭიროა ვიყოთ გახსნილები, სამართლიანები და პროფესიონალები ერთმანეთის მიმართ, როცა დიალოგი გვაქვს. იცით, რომ 21 ნოემბრისთვის დაგეგმილი იყო დიალოგი ადამიანის უფლებებზე, რომელმაც უკვე ჩაიარა და საქართველოს სურდა ისეთი ვიღაცის ჩართვა, რომელიც სანქცირებულია ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების მიერ ადამიანის უფლებების დარღვევისთვის. და იმის გამო, რომ დაჟინებით სურდათ მისი მონაწილეობა, ევროკავშირმა გადაწყვიტა შეხვედრის გაუქმება. ეს იგივეა, რაც ჭაჭა მიგეტანა ანონიმი ალკოჰოლიკების ჯგუფის შეკრებაზე. ეს არ არის პროფესიონალური სტანდარტი. შეგვიძლია ვილაპარაკოთ გაფართოების ამ ანგარიშზე, მაგრამ საკმაოდ დარწმუნებული ვარ, დეტალურადაც რომ გამგვიხილა, განსხვავებულ მოსაზრებებზე დავრჩებოდით. არ არსებობს გამოსავალი. საქართველოს არ შეუძლია გადაგვარწმუნოს და შეგვაცვლევინოს ჩვენი მოსაზრებები. ალბათ შეეძლოთ, მაგრამ არ მგონია ახლა შეძლო. ეს ჩვენი თვალსაზრისია. ევროკავშირს აქვს თავისი შეფასებები, საკუთარი გადაწყვეტილებები იმის თაობაზე, რა მდგომარეობაშია კანდიდატი ქვეყანა და ვის შეუძლია გაწევრიანება. კანდიდატი ქვეყანა ჩივილით ვერ შეაღწევს ევროკავშირში. თქვენ მოთხოვნები უნდა შეასრულოთ. ადამიანის უფლებების შესახებ დიალოგზე იყო რამე მცდელობა, შემოთავაზება ან რეკომენდაცია სანქცირებული პირის ჩანაცვლებაზე? არ მგონია. არ მონაწილეობდი ამ დისკუსიებში, მაგრამ არ მგონია ასეთი რამ ყოფილიყო. ბოლოს, როცა ინტერვიუ ჰქონდა თქვენთან, ვიხილავდით შემთხვევას, როცა თქვენ, როგორც აღნიშნეთ, რუსთაველის გამზირზე სპონტანურად მოინახულეთ ოპოზიციონერები. ახლაც, საქართველოში დაბრუნების შემდეგ, თქვენ კვლავ ვიყავით რუსთაველზე. არ ვიცი დეტალები, რა და როგორ მოხდა, მაგრამ ამან გამოიწვია მწვავე კრიტიკა ქართული ოცნების მხრიდან. მგონი პაპუაშვილი იყო, თუმცა არ აქვს მნიშვნელობა. ზოგიერთმა მათგანმა გაგაკრიტიკათ და გამოხატეს გაოცება, რომ კვლავ გააკეთეთ ეს და რომ ერევით საქართველოს საშინაო საქმეებში. კი, პაპუაშვილი იყო, რომელმაც თქვა, რომ იმედოვნებდნენ რაღაც შეიცვლებოდა საქართველოში დაბრუნებამდე. რა მოხდა, რა ეპიზოდი იყო? როგორც ვიცი, საქმე ეხება ფოტოს, რომელიც თქვენ არ გამოგიქვეყნებიათ. I think it was a picture not published by you, but a person who was
I'm happy to explain. სიამოვნებით ავხსნი. If you want in თუ excruciating გსურთ მტანჯოლ წვრილმანებამდეც შემიძლია ავხსნა. თუმცა პირველ რიგში უნდა მიუბრუნდეთ ჩემს უარმყოფელ განცხადებას, რომ არც ახლა ჩამიდენია არაფერი უკანონო, არაფერი აკრძალული. აგრეთვე არაფერი აკრძალული ვენის კონვენციით. ეს ამბავი საქართველოს საზოგადოების ყურადღებას არც მიიპყრობდა, იმედსა და პარლამენტის სპიკერს რომ არ მიეწოდებინათ საზოგადოებისთვის. ესეთი. მე არაფერი გავამიქვეყნებია. კაცმა საკუთარ Facebook-ის გვერდზე გამოაქვეყნა თავისი და ჩემი ფოტო. იმედსა და პარლამენტის სპიკერს ამისგან დიდი ამბავი რომ არ შეექმნათ, მხოლოდ იმ კაცის Facebook-ის მეგობრებს თუ ეცოდინებოდათ ამის შესახებ. აი როგორ იყო. მე და ჩემს ცოლს ჰქონდა სადილი რესტორან ქეთო და კოტრში. თუ კი საზოგადოებას სურს ზუსტად იცოდეს. ხშირად ამბობენ საზოგადოებას სურს იცოდესო. გამჭვირვალეობა მნიშვნელოვანია. გამჭვირვალეობა მნიშვნელოვანია. ჩვენ გვიყვარს თბილისში ფეხით საერთნობა. სულ ვიძახი რომ ბერდებით და საერთნობა კარგი ვარჯიშია, განსაკუთრებით სადილის შემდეგ. საზოგადოებამ ასევე იცის სად არის ჩემი რეზიდენცია და თუ კი ქეთო და კოტეს და ჩემი რეზიდენციის მდებარეობებს შეხედავენ, ადვილად მიხვდებიან რომ პირდაპირ მარშრუტი რუსთაველის გამზირზე გადის. ერთი სიტყვით მივდივარ სახლისკენ. 11 საათი და 15 წუთია, სამუშაო დღე. ღამის 11 ცხადია. მივახლოვდით პირველ სკოლას, სადაც არის მიწისქვეშა გადასასვლელის კიბეები, რომელიც რუსთაველის ქვეშ გადის. ხედავთ პოლიცია სახლში მიდის და ხედავთ პარლამენტის წინ მდგომ 20 ადამიანს. არავინ ლაპარაკობს მეგაფონით, არავინ არაფერს აფრიალებს და მხოლოდ შემორჩენილი ხალხი ტრიალებს ირგვლივ. ჩემს ცოლს ვუთხარი, მოდი ნუ ჩავალთ. მე უნდა გადავიდეთ, მე თავისუფლების მოედანზე ისევ მიწისქვეშაში უნდა ჩავიდეთ. ეგრე შორიდან შემოვა გამოვა, გვიანია და ძალიან მეზარება მეთქი. თანაც აქ არაფერი ხდება. რაც აქ ვიმყოფები, არასდროს შევერთები ვარ დემონსტრაციას, არასდროს. ანუ არასდროს მიმიღია მონაწილეობა დემონსტრაციაში. გავიარეთ, რამდენიმე ახალგაზრდა ქალი მოვიდა სიტყვებით, მადლობა გერმანიას, გმადლობთ ელჩო, ნუ მიგვატოვებთ. ჩვეულებრივ მას მეუბნებიან ხოლმე, გმადლობთ მეთქი უპასუხე და ის კაცი მოვიდა. იგივე სიტყვები გაიმეორა და მითხრა, რომ მხატვარია, რომ მამამისი ცნობილი მხატვარი იყო და მისი ნამუშევარი ქუჩის გადაღმა მდებარე თანამედროვე ხელოვნების მუზეუმშია. მან მკითხა ფოტოს გადაღება თუ შეიძლებაო. მანამდე მეცნიერებათა აკადემიის სიახლოვეს ახალგაზრდა წყვილი შეხვდა და მათ მომართეს. უკაცრავად ბატონო, ფოტოს გადაღება თუ შეიძლებაო? და უპასუხე არა, გმადლობთ მეთქი. ხო და გავიფიქრე. ნუ იქნები არამეგობრული ადამიანების მიმართ, რომლებსაც ფოტოს გადაღება უნდათ. ფოტოს თუ შეხედავთ, არც დროშა უჭირავს ვინმეს, არც ბანერი. მე მას არ ვეხუტები, ხელსაც კი არ ვართმევ. ვდგავართ გვერდ-გვერდ. მთელ ამ ამბავს ფოტოს გადაღებას დასჭირდა 90 წამი. მე მისთვის არ მიკითხავს აპირებდა თუ არა გამოქვეყნებას. არც მას უთქვამს რომ გამოქვეყნებას აპირებდა. მან ეს ფოტო გამოაქვეყნა Facebook-ზე და იმედმა და პარლამენტის სპიკერმა ამისგან შექმნეს დიდი ამბავი, რომ ის რადიკალი ოპოზიციონერია, რომ ექსტრემისტი და საქართველოს ეკლესიის მტერია. მე მასთან არ მისაუბრია პოლიტიკაზე და არ მისაუბრია ეკლესიაზე. ის მანამდე არასდროს მინახავს და წარმოდგენა არ მქონდა ვინ იყო. სასიამოვნო, მეგობრულ, ცივილიზებულ ადამიანად გამოიყურებოდა. ანუ ნათქვამს რომ მიუბრუნდეთ. არც ის ჩადიოდა რაიმე აკრძალულს და არც მე. ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი რომც იყოს, ჩვენი სტანდარტებით ეს უკანონო არ არის. თუმცა კი საქართველოში შეიძლება მალე უკანონოდ იქცეს. საქართველოს ეკლესია რომც ეკრიტიკებინა, არც ეს არის უკანონო. თავისუფალ საზოგადოებაში შეგიძლია შეხვიდე პარტიაში, დემონსტრაციის შემდეგ იდგე ტროტუარზე და შეგიძლია აკრიტიკო ეკლესია. ძალიან მეწინააღმდეგები განცხადებებს, რომ მე ეკლესიის კრიტიკასთან ვასოცირდები. მე მორწმუნე ადამიანი ვარ და პატივს ვცემ სხვების რწმენას. თავად ქრისტიანი ვარ. ჩვეულებრივი ქრისტიანი. მიცხოვრია ისრაელში ებრაელებთან. მიცხოვრია არაბთა გაერთიანებულ საამიროებში არაბებს შორის. მიცხოვრია ჩინეთში, სადაც სხვადასხვა რწმენის ხალხი იყო. არასდროს მქონია უპატივცემულო დამოკიდებულება ვინმეს სარწმუნოების მიმართ და ცხადია არც ერთი ქართველის სარწმუნოების მიმართ.
religion. And that man afterwards მოგვიანებით იმ კაცმა თავის Facebook-ზე დაწერა, რომ უყვარს და პატივსცემს პატრიარქს და რომ სულ უსმენდა ხოლმე მის წირვალ უცვას, ვინაიდან მამამისმა მოხატა სიონის ტაძარი. ასე რომ ალბათ არც ის არის სიმართლე, რომ ის რაიმე სახის ექსტრემისტია. So what was it? ანუ ასე მოხდა. კვირის სამუშაო დღეს, 11 საათსა და 15 წუთზე. ასაკოვანი დიპლომატი მეუღლესთან ერთად მისეირნობდა. გვეგონა არაფერი ხდებოდა, მაგრამ ჩვენ და გასაკვირად საიდანღაც გამოჩნდა ადამიანი. იკითხა ფოტოს გადაღება თუ შეიძლება. გადავიგეთ ფოტო, ყველაფერი 90 წამში მოხდა. ამბავი გახეთქა იმედმა და პარლამენტის სპიკერმა. რატომ? იმიტომ რომ მათ ეს სჭირდებოდა თავიანთი ნარატივისთვის, რომ არსებობს გარე მტერი და რომ მე ერთ-ერთი მტერი ვარ. მაგრამ მე არ ვარ მტერი. იყო დრო, ყველა მათგანი ამბობდა, რომ საუკეთესო მეგობარი ვიყავი. გერმანიაც საქართველოს საუკეთესო მეგობარი იყო და მოულოდნელად მტრებად ვიქეცით. ბატონ პაპუაშვილსა და ბატონ კობახიძეზე ამბობთ, რომ პირადად ჰქონდათ მეგობრული ურთიერთობა? რა თქმა უნდა, ძალიან მეგობრული. სულ გერმანულად ვლაპარაკდით. ორივე მათგანი გერმანიაში სწავლობდა გერმანიის სახელმწიფო სტიპენდიებით. იცით ბატონ პაპუაშვილის შემდგომი ამბავიც. ის შესანიშნავად იცნობს გერმანიას, ისე როგორც ბატონი კობახიძე. მათთან ბევრჯერ მისაუბრია სხვადასხვა ვითარებაში, ოფიციალურსა და არაოფიციალურში. ყოველთვის ძალიან მეგობრულად. უცაბედად კი მტრად ვიქეცი. პირისპირ როდის შეხვდით რომელიმე მათგანს? უამრავჯერ. გულისხმობ ბოლოს. კარგა ხნის წინ, ვინაიდან ურთიერთობები გარკვეულწილად დაიძაბა, შეხვედრაც გართულდა. წელიწადის თუ მეტი ხნის წინ. ევროპის, ევროკავშირის წევრი ქვეყნებისა და გერმანიისგან რადიკალურად შეტრიალების შემდეგ. თქვენ იმედი ახსენეთ და უცებ გამახსენდა გუშინ თუ დღეს დადეს ქარდი. ზოგიერთ ადამიანს რუსთაველზე და აგრეთვე სხვადასხვა ქუჩაზე, სადაც ამ დღეებში საპროტესტო აქციები იმართება, სავარაუდოდ აკავებენ მათი Facebook-ის სტატუსების გამო. იმედმა გამოაქვეყნა ქარდი და ამბავი, რომ გერმანიაში მიადგნენ სამართალდამცავები და დააკავეს პირი სოციალურ ქსელში მის მიერ გამოქვეყნებული სტატუსის გამო, რომელშიც ის გერმანიის საჯარო მოხელეებს უწოდებდა პარაზიტებს. არ ვარ დარწმუნებული, რამდენად იცნობთ ამ ამბის დეტალებს. I'm not sure if you are aware of the case in detail. ნამდვილად არ ვიცნობ ამ შემთხვევას და არ მსურს კომენტარი გავაკეთო შემთხვევაზე, რომელსაც არ ვიცნობ. მაგრამ გერმანიაში ჯარიმებია საჯარო მოხელეების შეურაცხყოფისთვის. თუმცა ძალიან მსუბუქი. ძალიან მეეჭვება, რომ ვინმე შეურაცხყოფისთვის დაეკავებინათ. ჩვეულებრივ, როცა შეურაცხყოფა დადასტურებულია, მაგალითად დემონსტრაციაზე პოლიციელს უხეშად თუ მიმართავ, ფულადი ჯარიმა დაგეკისრება. ბევრად მცირე, ვიდრე ჯარიმა, რომელიც საქართველოში ქუჩის გადაკეტვისთვის არის დაწესებული. შემდეგ ჯერზე, თუ კი და დარწმუნებული ვარ, კვლავაც იქნება ვითარება, როცა მეუღლესთან ერთად გადაწყვეტ რესტორანსა თუ კაფეში შესვლას. თქვენი რეზიდენციისკენ მოგიწევთ ფეხით წასვლა. შინისკენ მარშრუტს შეიცვლით? კარგი შეკითხვა. ვარჩევდი ისევე თავისუფლად გამეგრძელებინა თბილისში გადაადგილება, როგორც აქამდე მივლია. უმრავლეს შემთხვევაში ვხვდები ადამიანებს, რომლებიც ძალიან მეგობრულად არიან ჩემ მიმართ განწყობილები და გამოხატავენ მეგობრობას გერმანიის მიმართ, მადლიერებას. გამოხატავენ თავისუფლების სურვილს. ევროპულობას, ქართველების ევროპულ ოცნებას, რომელიც არსებობს. პოლიტიკურ მოვლენებზე მეტყველებს, როცა იწყებ განსჯას. აქეთ წავიდე თუ იქით წავიდე. შესაძლებელია თუ არ არის შესაძლებელი. როგორც თქვი, არასდროს მიმიღია აქ დემონსტრაციაში მონაწილეობა. არც ერთხელ ჩამიდენია უკანონობა ამ ქვეყანაში და არც ვაპირებ. არ ვიცი როგორ იქნება. თუმცა სამწუხაროა, რომ ასეთ რაღაცებზე ფიქრი მიწევს და დარწმუნებული ვარ, ბევრ ქართველს უწევს ამაზე ფიქრი.
ტვირთი, რომელიც მემაწევს გაცილებით მსუბუქია ვიდრე ბევრი ქართულისა. იქნება ეს დაჯარიმების, ციხეში აღმოჩენის, ძალიან მძიმე შედეგების თვალსაზრისით. ჩემს ცხოვრებაში ცვლილება ასეთი მძიმე არ არის, მაგრამ ვიტყოდი, რომ ეს არის სამწუხარო მდგომარეობა. განსხვავებული საქართველო, განსხვავებული რეალობა, ვიდრე თქვენი ჩამოსვლისას იყო. ძალიან განსხვავებული. Thank you. Thank you, Ambassador. Thank you very much.